მართლა და მართლა. შენა მოხვედი ხელი შენა რა. რა მოვედი, მოდი აქ ერთი მითხარი რა როდემდე უნდა ისროლოთ ბიჭო? თქვენა გაქვთ მარტო იარაღები? წადი მაიდა რა გინდა? წადი კი არა, შენ წახვალ აქედან. არ ქალბატონო რა. რა ქალბატონო ბიჭო, ჩემი შვილი გარეთ გამოვიდა და აქ ისვრით იარაღს. აი რა იყო რო წვალთ მერე რატო კლევდებით ეს ხალხი მითხარი? ვინა კაცო? ვინა კაცო კი არა, თუ გცეცხლე ერთი შენ გაჩვენებ. მე უნდა ვცეცხლო. შენ უნდა გცეცხლო ზუსტად. თავი რო კაცები გგონიათ და აი ეგ რო გეხავ და ქალები რო დადიან და რო ისვრით. ნამუსი არა გაქვთ მართლა. მე მეუბნები იქ. შენ გეუბნები კიდე გამერიდა თორე შემოგარტყი ეხლა სახეში. ნიხუია სიდე. ნიხუია კი არა, გცეცხლავ ერთს. ბოზის შვილი ხო ხელი. ბოზის შვილი კი არა, ვისი შვილიც გინდა იყავი, გაეთრი აქედან, ყლეო შენ. არა, თემო გავა. გაეთრი აქედან. მუტელი მოტყა. გაეთრიე შენ. ამას მოუტყა და გაეთრიე ბიჭო, მანდ არ მომიყვანო თორე შენ მოგიტყნავ მართლა. ბოზის შვილები მოვიდნენ აქ და პარპაშობენ. დედებს როცა გიტყნავენ მაგაზე რატო არა გაქვთ პრეტენზია იარაღს რო ისვრით აქ? ბოზის შვილებო თქვენ. ამათ უყურე ერთი ამოვიდნენ ყელში ეს უცბად გაპლატავებული ყლეები. ნაგვებო თქვენ. მოგიტყნავთ სულ ყველაფერს ბოზის შვილებო. არ გეჩინია. არა მაიყვანეს ბიჭო ყელში ეს იარაღის სროლები ამ განდონებმა. შემოდით ეხლავე. თქვენ გაჩვენებთ მე სროლას ეხლა. ვაჟა, ერთი წუთი აქეთ გადმოდი შენ აბა. სად არის აბა ეგ? ერთი გამოახედეთ გარეთ. რაო დალიეთ და მაგარი ბიჭები ხართ თუ რა ხდება? მე რატო ვერ ვუნება? შენ რომ მაგასთან ერთად ხარ? აი აქ რო 24 საათი ღამღამობით სროლაა, რა ხდება? მე რატომ მეკითხები? შენ იმიტომ გეკითხები, რომ მაგის მანქანიდან გადმოხვედი, ეხლა აბა ვისა ვკითხო, ამას უთხარი და ამან არ ვიციოდა. ხო ყველამ კარგად იცით, აი აქ ჩემი სახლის წინ სროლა მე რატომ ეჩხუბები? მე გამოვიდეს მაშინ მაგას უნდა ვეჩხუბო. მომისმინე ერთ წამი, მე ჯერ შენ მომდექი ზედ, რატომ? აი შენ რომ მაგასთან ერთად ხარ, რო სვავ, აი აქ ნუ ისვრი. შენ ხო გყავს? მე ვისთან ერთად სვავ? ეხლა შენ ყელში ენა არა გაქვს და საერთოდ არც უნდა გელაპარაკო. ხვალ რო გამოფხიზლდები შენც და აი მაგ თქვენ სანაქებო ძმაკაცსაც. მე რა უნდა მელაპარაკო ის უნდა გელაპარაკოთ რომ შვილები გყავთ. აი აქ უბანია, შვილები ვართ და შენ სხვამ რო გაისროლოს, სხვას უნდა დაარიგო ჭკუაზე რომ აქ არავინ არ ისროლოს. ერთი წამი აღარ უნდა მაგას. და გამოვიდეს ის კიდე, ვითომ კაცი როა და კაცი თავი იმიტომ რო გონია მარტო შარვალი რო აცვია, მაგაზე კარგი მამა მიწაში წევს ჩემი, ისე რო იცოდეთ. შენ რა უნდა გელაპარაკო, პირში ენა არა გაქვს ბიჭო, ეხლა რა უნდა გითხრა. ე კიდე რომ მოტყნან დღეს ხვალ არ ემახსოვრება, დარწმუნებული ვარ და მასე არ უნდა გაძღეს ესე.